Հունիսի 5-ին Ախալքալաքի մշակույթի տանը կհյուրընկալեն Հայաստանի Հանրապետության Տավուշի մարզի Դիլիջան քաղաքից Նազանի պարի համույթը ղեկավար Արթուր Գրիգորյանի։ Համերգը տեղի կունենա հայ-վրացական ժողովրդական պարերի ծրագրերով, որտեղ ելույթ կունենան Վրաց Մուրճի պարի խումբն ու Ջավախք և Վաչյան պարի խմբերը։ 5 ივნისს ახალქალაქის მუნიციპალიტეტის კულტურის სახლში გაიმართება ქართული და სომხური ხალხური ცეკვების კონცერტი. კონცერტზე დასწრება თავისუფალია, კონცერტი საღამოს 6 საათზე დაიწყება, წარმოდგენილი იქნება სომხური ხალხური ცეკვები და ასევე ქართული ცეკვები. ამ აღსანიშნავი ის არის, რომ ამ კონცერტზე მოწვეული გვყავს ანსამბლი სომხეთიდან, ტავუშის რეგიონიდან, დილიჯანის საზოგადოებრივ ცენტრთან არსებული ქორეოგრაფიული ანსამბლი ნაზანი, მისი სამხატვრო ხელმძღვანელი გახლავთ არტურ გრიგორიანი, რომელიც იმყოფებოდა ჩვენთან ანსამბლში და მასტერკლასები გამართა ახალქალაქში და ჩვენ ანსამბლის რეპერტუარში მის მიერ დადგმული ცეკვა გვაქვს წახკეფუნჯი, რომელსაც ჩვენ სოლო კონცერტზე ვცეკვავთ. გასულ წელს ჩვენი ანსამბლი იმყოფებოდა დილიჯანში და ერთობლივად გავმართეთ კონცერტი. ჩვენ, რა თქმა უნდა, ქართული ხალხური ცეკვები შევასრულეთ, მან სომხური ცეკვები და წელს უკვე ერთობლივად გადავწყვიტეთ ახალქალაქში ჩაგვეტარებინა ანალოგიური კონცერტი ქართული და სომხური ხალხური ცეკვების. ასევე ამ ღონისძიებაზე მიიღებს ახალქალაქის კულტურის სახლთან არსებული ქორეოგრაფიული ანსამბლი, სომხური ხალხური ცეკვის ანსამბლი ჯავახკი და ვაჩიანი ამ ღონისძიებაზე ჩვენთან ერთად წარმოადგენენ სომხურ ცეკვებს და რა თქმა უნდა ჩვენი ანსამბლი უკვე ქართული ხალხური ცეკვის რეპერტუარიდან შევასრულებთ რამდენიმე სხვადასხვა კუთხის ცეკვას. მინდა მადლობა გადაუხადო ახალქალაქის მერიას მხარდაჭერისთვის, ასევე კულტურის სახლს, ადმინისტრაციას და ყველა თანამშრომელს. იმედი მაქვს, რომ საკმაოდ წარმატებული კონცერტი გამოდგება და რაც მთავარია, ანშლაგით ჩაივლის ეს ღონისძიება.